قمر جبت. ალბათ გაინტერესებს რა მოუვიდა ძველ არხს. ო, ბევრი რამე მოუვიდა. არც ისეთი რა შე როგონია, მაგრამ მაინც. მოდი ჯერ დავიწყოთ იქიდან თუ რა იყო საერთოდ Space Wolf-ი. Space Wolf-ი თავიდან იყო gaming არხი. შემდეგ იქცა სხვადასხვა არხებად. მაგრამ თავის დროზე Space Wolf-ი გაკეთებული იყო gaming-ისთვის. მაგრამ ალბათ შეატყობდით, ვინც მიყურებდა, ის ადამიანები აუცილებლად შეატყობდით, რომ ამ არხზე ბოლო ხანებში უკვე gaming-ის გარდა ყველაფერი ისტრიმებოდა, ყველანაირი ვიდეო იდებოდა და ვიდეო არხი რატომღაც დაემსგავსა ქართულ YouTube-ს რა, სადაც ყველაფერს ნახავ. ხო, ამიტომ რადგან მე უკვე ვლოგებზე ვიყავი გადასული, დრო იყო შეცვლილიყო რაღაცა ჩემთვისაც, არხისთვისაც და ვფიქრობ ეს ცვლილება საჭირო იყო. ამასთან რონალდინიო ჭირიშვილი ბალტოს. როგორც მოგახსენეთ, ამ არხზე ძალიან ბევრი რაღაც გადიოდა. ერთდროულად უფრო სტრესი იყო ბოლო ხანებში ეს არხი ჩემთვის, ვიდრე მოკლედ კონდეს YouTube არხი და იყო YouTuber-ი. რატომ იყო ეს ყველაფერი სტრესი? რადგან მოგახსენებათ, ძალიან ბევრი შრომა იყო ჩადებული ამ არხზე, ძალიან ბევრი ფინანსები იყო ჩადებული ამ არხზე და ეს ყველაფერი მე ვალდებულს მხდიდა. მომწონდა თუ არ მომწონდა, მინდოდა თუ არ მინდოდა, გადამეღო ვიდეო და ამეტვირთა, რადგან არ მომკვდარიყო არხი. დამერწმუნებით, არანაირი საქმის კეთება არ ღირს, როდესაც ეს ვალდებულებად იქცევა, თან საქმე, რომელიც მხიარულებას ეხება და ეს უნდა იყოს უფრო გასართობი, ვიდრე სტრესი. ეს არის ჩემთვის ჰობი და არა სამუშაო, მოდი ასე რომ ვთქვათ. Ну, ამ არხზე ვისწავლე ძალიან ბევრი რაღაცა, ну, ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, ვისწავლე როგორ უნდა დავაედიტო ვიდეო. როგორ უნდა გადავიღო ვიდეო, ვისწავლე კამერას ამუშავები და რა თქმა უნდა ამ არხის უღრმესი მადლობელი ვარ, მაგრამ ამ არხმა ამოწურა უკვე თავის საქმე, ну, მე ასე მგონია. არ ვიცი, შეიძლება მგონია ეს, მაგრამ მე მგონია უკვე ამ არხმა ამოწურა მისი თავი და საჭირო იყო ცვლილება პროგრესისთვის. და გადავწყვიტე მიმეღო ეს გადაწყვეტილება, რომ გამეუქმებია ეს არხი და შემექმნა ახალი არხი, რომელ არხზეც ახლა უყურებ შენ ამ ვიდეოს. Ну, ალბათ გაგიჩნდა კითხვა, ხომ შეგეძლო უბრალოდ სახელი შეგეცვალა ამ არხისთვის და გაგეკეთებია ის. კი, შემეძლო, ნამდვილად შემეძლო, მაგრამ როგორც აღნიშნა, ეს არხი ჩემთან სხვა, ჩემთვის სხვა რამეზე იყო. სხვა რამეზე თან ასოცირდებოდა, მოდი ასე რომ ვთქვა. კარგი, ალბათ გაინტერესებს, რა სიხილავ ამ არხზე? ამ არხზე იხილავ ძირითადად ვლოგებს და ვეცდები, ну, რევანში მან გასაღები. აი იმასთან, აი. გადაცემა უხდება ყველაფერს რა. ესე სპეციალურად უხდება. მერიკაიაც ბლე. ხო, მომზადებით რევანშისთვის. ალბათ იქნება უფრო ჩელენჯები, სხვადასხვა სტილის ჩელენჯები, არ ვიცი, ზაფხული მოდის, ყველანაირი ჩელენჯის გაკეთება შეიძლება. იქნება ვლოგები, ვერ გაკვირდები, რომ ყოველთვის საინტერესო ვლოგები იქნება. მაგრამ ვეცდები, რომ მაქსიმალურად იყოს სახალისო და საინტერესოც. ვეცდები. რამდენად გამომივა ეს თქვენზეა დამოკიდებული. ხო. ასევე კიდევ ერთი ახალი ამბავი, ორივეს ლინკი იქნება აღწერაში, ეს არის Instagram-ი და Facebook-ი, რომელზეც შეგიძლია გადმოხვიდე, ერთზე დაგვაფალოვო და მეორეზე Facebook-ზე რა ხდება. Facebook-ზე რაც არის join-აზე გაგვიკეთო, მოკლედ, შეგიძლია შემოგვიერთდე. და Facebook გვერდზეც აიტვირთება ეს ვიდეოები, რომელიც დაიდება ვიდეოს YouTube-ზე. პირველი ვიდეო დაიდება YouTube-ზე, იქნება პრემიერა და ამის შემდეგ დაიდება უკვე Facebook-ზე, ასე რომ შეგიძლიათ გინდა იქ ვიყურო, გინდა აქ ვიყურო. არანაირი პრობლემა. ხო, რავი. Instagram-ს რაც შეეხება, Instagram-ზე აიტვირთება სურათები, ну, სავარაუდოდ უფრო ჩემი მოგზაურობის სურათები, როგორ ვიღებ ვიდეოს და მსგავსი რაღაცეები და პატარა სპოილერები, ასე რომ ვთქვათ. ხო, რა მეტი რა შეიძლება და იყოს. ხო, არავის არ დაუსტრაიკებია არხი, არავის არაფერი არ უქმნია, ჩემით გავაუქმნეს არხი. არა იმიტომ რომ ვემშვიდობები YouTube-ს, არა უბრალოდ ვფიქრობ, როგორც აღნიშნე, ყველაფერს თავისი დრო აქვს და ამ არხმა გააკეთა ის, რისი გაკეთება შეეძლო, გააცნო საზოგადოებას ჩემი თავი და სულს რომ დავიძრა წინ.
ფიქრობ შემიძლია ამის გაკეთება? ნახოთ რა გამოვა. ხო, მანამდე კიდე შეგიძლია გამოიწერო ეს არხი. ვიცი რასაც ფიქრობ. შიხო მარაგად ვიციგო თქვენ. მაგრამ მართლა შეგიძლია გამოიწერო ეს არხი? რაცი ჩვენთან გვიყურო, იხალისო, იღადაო და რა დრო გაატარო. მე მგონი პირველი ვიდეოსთვის არ იყო ცუდი, ხო იცი? აი წავედი ფუტბოლი ვითამაშე. Peace. ხო, თუ მოგეწონა ეს ვიდეო, დალაიქე. შევხვდებით მომავალში.